Rar შეიძლება გემღერა თქვა თან გაგეშვა ტელევიზიაში აი ესე რომ შევხედოთ პოლიტიკურად ნუ ახლა ძირ საბჭოთა წყობა არ შეიძლება აი რომ გემღერათ მაგალითად რომ რა ვიცი საბჭოთა კავშირის საწინააღმდეგო იყო რაღაც სიმღერები პერესტროიკაზე მე მაგალითად მარჩელო ხო დავწერე მარჩელო არის ისტორია სულ სიტფოში და სიხარულში მოდი ნახო თუთიყუში თუთიყუში მარჩელო შეიცვალა 10 მეფე ცალცალკე რო ყველას ყოლებთნენ რა შეგწოდეთ გამჩენო წლები მიდის ნელარ წევი თუთიყუშმა ნახა ბევრი ტაშითა და ურათი თვალს რომ ხუჭავს ახლა წახსოვს სადეგი და პირველ პატრონს რომანოვის სურათი დაიბადა სადაც რომში აღარ გეტყვი და მე ასეთია ეს ცხოვრება არღის ალბათ დაღონება ბედის სტრიალს ნაჩვევო ჩამოაგდეს რაც რომ მეფე ბევრ ლიმონს და ჩაის კრეფტნენ პრესის ჯერა მარჩელოს პრესა ორია ხო პრესი პრესის ჯერა მარჩელოს მერე აშენებდნენ რაღაც წითელს ასრულებდნენ ჩანაფიქრებს ისე უგასამჯელოდ რა უნდათა რა ხო მართლა გული თუ ლექსად მაინც ხანაირია აშკარად რა უნდათ რასაგებდნენ რა უნდათ მარჩელოს მარჩელო რას აშენებდნენ რომ ამწითელს და რამე არ ყოფილა კითხები ამასთან დაკავშირებით ი როგორ არ იყო როგორ იყო ამჩნევდნენ მაგრამ მე ხო ამჩნევდნენ მაგრამ მე პამფლეტური სტილი რო გავაკეთე ახლა ძარუსმეს ბევრი გეგე რაზეა მართლა თუთიყუშზე გონი თუთიყუში ჩვენ ვარ თავდროს რომელიც გალიაში ვზიოთ ეი ძალიან საინტერესო იყო ამ ფორმით მოსმენა მეც გამოვწყვები რომ პოლიტიკური პროტესტია არც მიმიქცევია ყურადღება აქამდე ისე რა მქონდა კიდე ეგეც სიმღერა ისე რა ესე იგი თქვა შეგეკითხათ მერე ნაცნობი ხომ ბედნიერად ის ჯვრისა წერა ისე რა სუფრა ისე რა ღვინო ხელის მომკიდე იცით ისე რა ყველაფერი ისე რა იყო და ეგეც წარმოეწონა თოდო მოდით სულ ყველა ვიყოთ კარგები რომ არ დაგვარქვა კაცი ისე რა დავამთავრე ე ისე რა კაცია მოდაში იყო ექსიმლერები რიგზე მქონდა კიდე რიგები იყო ყველაფერზე და რიგი რიგმა რიგით რიგად რიგო რას გვემართლები რას გვად რატომ ტანჯავ აგრე რიგად რიგა სიტყვა რიგი პირველ რიგში გავიხსენებ საწყისების ძებნელი რიგში როგორ გვაღერებდა კლასის და რიგებელი რიგი არ გაქვს ურიგო ხარ მაგრამ თუ კი ჩადგები ურიგოდან დაბერწუნე რიგიანი გახდა ეს რიგიანი კაცია ვამბობ